ახლა პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ირაკლი ჩიქოვანი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობის. ბატონო ირაკლი, დღეს პირველი შეზღუდვა მოიხსნა გულისხმობს მსუბუქი მანქანების გადაადგილების აკრძალვას. შეინიშნებოდა დღის განმავლობაში არა მხოლოდ თბილისში, არამედ თითქმის ყველა დიდ ქალაქში, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით მანქანების საკმაოდ სიმრავლე. აი, როდესაც მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს შეზღუდვა უნდა მოხსნილიყო, როგორი იყო პროგნოზი, დაახლოებით ასეთ სურათს ვარაუდობდით თუ უფრო მცირე ნაკადს მანქანების? მოგესალმებით, საღამომშვიდობის. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ საზოგადოებრივ მაუწყებელს და თუნდაც ის სიუჟეტი, რომელიც ახლა დღეს თქვენ გქონდათ, ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ თქვენი თანამშრომლები მუშაობენ და ასრულებენ საკუთარ ფუნქცია-მოვალეობებს იმისათვის, რომ ოპერატიული და აუცილებელი ინფორმაცია იქნეს მიწევრებული საზოგადოებისთვის, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ გიძებთ ყველაზე უფრო ცხელცერტილებში მუშაობა, ანუ გულისხმობ იმ ზონებში, სადაც თქვენ გაქვთ, სადაც საქართველოში არის სრულად ჩაკეტილი საკარანტინო რეჟიმი. ხოლო რაც შეეხება იმ მოლოდინს, კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, მე დღეს უკვე ვისაუბრე ამ თემაზე, რომ შემსუბუქება არ გულისხმობს იმას, ან კიდევ რაიმე შეზღუდვის მოხსნა არ გულისხმობს იმას, რომ COVID-19-თან ბრძოლა დასრულებულია, ან რაიმე ფორმით ჩვენ შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოში ეს საფრთხე არ დგას. დიახ, საფრთხე კლავაც არსებობს, თუმცა ჩვენ ვხედავთ ის დინამიკა და ის წინასწარ გადადგმული ნაბიჯები, რომელიც თავის დროზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან იქნა მიღებული, ცხადად მიგვანიშნებს იმაზე, რომ მოგვცა პოზიტიური და დადებითი შედეგი და რა თქმა უნდა ეს არის შედარებითი ყველაფერი, იმიტომ რომ ვერ ვიტყვით ჩვენ რომ ის მსხვერპლი, რომელიც უკვე გააქვს, არის პოზიტიური, ნამდვილად არა, მაგრამ თუ შევადარებთ იმ ციფრებს, რა ციფრებიც არსებობს, თუნდაც მეზობელ სახელმწიფოებში და ზოგადად მთლიანად მსოფლიოში, ეს არის ნამდვილად დადებითი შედეგი. დიახ, გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც სრულად იყო აკრძალული მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება, მოლოდინი რა თქმა უნდა არსებობდა იმისა, რომ გარკვეულწილად იყო დაგრობილი საკითხები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას ალბათ მოუწევდა ავტომობილით გადაწყვეტა, ასევე იყო ძალიან ბევრი ადამიანი და ოჯახი, რომელსაც ასე ვთქვათ, გარკვეულწილად დაცალკავებული ოჯახები იყვნენ, ვინაიდან სააღდგომო პერიოდში რიგმა ჩვენმა მოქალაქეებმა გადაწყვიტეს, რომ დაეტოვებინათ ესა თუ ის გეოგრაფიული პუნქტი და შესაბამისად ჩვენ ზუსტად ამიტომაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დღეს და ხვალ იმოქმედებს თავისუფალი რეჟიმი და ჩაკეტილ დიდ ქალაქებში შესაძლებელი იქნება გადაადგილება. მოლოდინი გარკვეულწილად ჰქონდა, რომ იქნება მომატებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენი აუცილებელი და მთავარი მოთხოვნა და ეს არა მხოლოდ ხელისუფლების მოთხოვნა, არამედ ყველა ეპიდემიოლოგის და ყველა მედიკოსის მოთხოვნა, რომ დავიცვათ სოციალური დისტანცირება და მხოლოდ უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში დავტოვოთ ჩვენი საცხოვრებელი ადგილები. შეიძლება რომ მანქანების აკრძალვის გადაწყვეტილება ისევ ამოქმედდეს თავიდან და რა შემთხვევაში განიხილავთ ამ გადაწყვეტილებას? თამთა, გეტყვით მარტივად, რომ აბსოლუტურად ყველა შეზღუდვა, რომელიც აქამდე მოქმედებდა, ან კიდევ სხვა შეზღუდვა, რომელიც ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში არ დაწესებულა, შეიძლება ამოქმედდეს კონკრეტულ გეოგრაფიულ პუნქტში, კონკრეტულ ადმინისტრაციულ ერთეულში, ან მთლიანად მთელი ქვეყნის მასშტაბით და ეს იქნება დამოკიდებული მხოლოდ ერთ რამეზე, ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე ან მის საფრთხეზე. ხაზი მინდა გაუსვა. შესაძლებელია ციფრები არ იყოს მაღალი, მაგრამ ეს ამან არ უნდა დაგვაიმედოს, ზუსტად ესეთი დაბალი დინამიკის შენარჩუნების მიზნით არის აუცილებელი, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ ყველა რეკომენდაცია. როდესაც თავრობის მხრიდან წარდგენილი იქნა შეზღუდვების შემსუბუქების გეგმა და ასევე წარდგენილი იქნა ეკონომიკის გახსნის გეგმა, ჩვენ ხაზგასმით და ნაცვლად ვთქვით, რომ ის შეზღუდვები, რომლებიც ეტაპობრივად უნდა მოიხსნას, შესაძლებელია ხელახლა დაწესდეს, თუ ეს იქნება აუცილებელი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე. ან კიდევ შესაძლოა ჩვენ ეტაპები, რომელიც წინასწარ ქონდა დასახელებული, უფრო სწრაფად განხორციელდეს, თუ ამის საშუალებას მოგცემს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა. ამიტომ რომ ჩვენ ერთი მარტივი პასუხი არსებობს. ყველა გადაწყვეტილება და ყველა შეზღუდვის მოხსნა დამოკიდებული იქნება ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე და დავასრულებ ვიტყვი, რომ ზუსტად ეს ნაბიჯები და ეს შემსუბუქებები იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ თითოეული ჩვენთაგანი უზრუნველყოფს იმ აუცილებელი ზომების დაცვას, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ COVID-19-ის გავრცელება იყოს მინიმალური ჩვენს ქვეყანაში. აი მაგალითად, თუ დღევანდელი ნაკადი შემდგომ დღეებშიც იქნება შენარჩუნებული, გულისხმობ მანქანების გადაადგილება, შეიძლება ისევ დაიწყოთ ამ გადაწყვეტილების მობილობის დაწევა არის დიახ ჩვენი მიზანი.
და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად საზოგადოებას უთხრათ, რომ მობილობის დაწევა არის ერთ-ერთი გზა და ერთადერთი პრაქტიკულად გზა, რომელსაც თანამედროვე მსოფლიო იცნობს და მთლიანად ნებისმიერ გამართა, როგორც სახელმწიფოში ამას ვიყენებთ, რომ მაქსიმალურად ნაკლები კონტაქტი, მაქსიმალური სოციალური დისტანცირება და მაქსიმალური ერთმანეთის გაფრთხილება. ეს არის აუცილებელი მოთხოვნა, რომელიც გვაქვს. თუმცა ჩვენ ამავდროულად კარგად გვესმის ისიც, რომ ეს ბრძოლა არის ორი ბრძოლა. ერთი ბრძოლა, სადაც ვიბრძვით იმისათვის, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს შეუნარჩუნოთ სიცოცხლე და მივცეთ მათ თუ მათ კოვიდი შეეყარათ, მივცეთ მათ შესაბამისი და ადეკვატური სამედიცინო სერვისები მივაწოდოთ და მეორე მხრივ ქვეყანაში შევძლოთ ნელ-ნელა ეკონომიკური მდგომარეობის დაბრუნება იმ ტრაექტორიაზე, რომელიც ტრაექტორიაც COVID-19 წამდე ჩვენს ეკონომიკას ჰქონდა. ამიტომ ეს იქნება ამ ყველაფრის ბალანსი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ყველა გადაწყვეტილებას დავაფუძნებთ ინფორმირებულ რეკომენდაციებს, რომელსაც მივიღებთ სპეციალისტებიდან. შეგიძლიათ გითხრათ, აი რა ეფექტი მისცა ქვეყანას აი ამ 10 დღიანმა შეზღუდვამ მსუბუქი მანქანების გადაადგილების, იმიტომ რომ ბოლო წუთამდე ისმოდა არაერთი კითხვა და პრეტენზია ასევე მოსახლეობის უკმაყოფილება სწორედ ამ გადაწყვეტილების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით. რომ მე მგონია რომ რა თქმა უნდა არსებობდა გარკვეული კმაყოფილებები ამ შეზღუდვებთან დაკავშირებით და ზოგადად ჩვენ თავისუფალ სახელმწიფოში ვცხოვრობ და შეზღუდვები ჩვენთვის რთულია და რა თქმა უნდა ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ყოველდღიურ ჩვენ წესჩვეულებაზე აქვს იქონიებს გავლენას, მაგრამ მე არ მგონია რომ ეს მნიშვნელოვნად ნეგატიური ეფექტი ქონდა ამ ყველაფერს. ძალიან ბევრი ადამიანს ძალიან კარგად და ნათლად ესმის, რომ ეს შეზღუდვები აუცილებელი იყო იმისთვის, რომ დღეს მაქსიმალურად შეგვეკავებინა, მაქსიმალური შეკავების ეფექტი მიგვეცა ჩვენს მიერ გატარებული ღონისძიებებისათვის, იმისათვის, რომ ხვალ უფრო სწრაფად დაუბრუნდეთ ჩვეული ცხოვრების რიტმს. ამიტომ ეფექტი მოგვცა ის, რომ ჩვენ როგორც მოსალოდნელი იყო პიკურ რეჟიმს ხვდებით საკმაოდ დაბალი ციფრებით და ეფექტი მოგვცა ის, რომ დღეს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა სრულად უზრუნველყოფილია იმ პაციენტების რაოდენობისთვის, რომელი პაციენტთა რაოდენობა დღეს ქვეყანაში არსებობს. ეს არის შედეგი. და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს არ არის რაღაცა სიტყვები ან რაღაცა ამორფული ამოცანები. ეს იყო ძალიან კონკრეტული ამოცანები და ამოცანა, რომელიც ჩვენ გქონდა COVID-19-ის პირველი ფაქტის დაფიქსირებისთანავე ჩვენს ქვეყანაში და თქვენ იცით, რომ ჩვენ მოქმედებები უფრო ადრეც დავიწყეთ, როგორც კი ამან მიიღო ფართო სახე, როგორც აზიაში, ასევე ევროპაში და აქედან გამომდინარე ზუსტად ამ თანმიმდევრულმა ნაბიჯებმა და შეკავებებმა და შეზღუდვებმა, მათ შორის ერთ-ერთმა როგორც იყო ტრანსპორტის შეზღუდვა, მოგვცა ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს. ასევე უკმაყოფილება არის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში, თუ რატომ დარჩა ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი ძალაში. მაშინ, როდესაც საღამოს 9-დან დილის 6 საათამდე აფთიაქების გარდა არც ერთი დაწესებულება არ მუშაობს, ჩნდება კითხვა, რა საჭიროა მაშინ, იმიტომ რომ მოსახლეობა ამ დროს ისედაც არ გადის სახლიდან გარეთ. მოდით ახლა ვისაუბროთ, ჩვენ ხედავდით იმას, რომ იყო თავის დროზე დაწესებული შეზღუდვები, ჩვენ თავიდანვე შევზღუდეთ სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტების თუ საჯარო სექტორის სუბიექტების ოპერირება, მაგრამ ქალაქში მაინც მაღალი მობილობა იყო. ჩვენ თავიდანვე შევზღუდეთ სხვადასხვა მაღაზიების ფუნქციონირება, გარდა სასურსათო მაღაზიებისა და ასევე აფთიაქებისა, მაგრამ მაინც ხედავდით, რომ იყო მაღალი მობილობა. ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები, განსხვავებული ღონისძიებები, მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით ძალიან განსხვავებულ ვითარებაში, რომლის დარიც და მსგავსიც არც საქართველოში და არც მსოფლიოში არ ყოფილა. მიზეზი და მიზანი არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევზღუდოთ მობილობა და მაქსიმალურად ხელი შეუშალოთ COVID-19-ის გავრცელებას. ბატონო ირაკლი, დღემდე არ დასახელებულა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობის განახლების სავარაუდო თარიღიც კი აი 6 ეტაპიდან, შეზღუდვების ეტაპობრივი მოხსნის აი 6 ეტაპიდან, რომელ ეტაპზე შეიძლება ველოდოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობის განახლებას? მსოფლიოში ყველას კარგად ესმის, რომ COVID-19 არის ისეთი მოვლენა, რომლის შედეგებთანაც და რომელთან ერთადაც ჩვენ მოგვიწევს ცხოვრების წესის შეგუება
რაც შეეხება საზოგადოებრივ დაცვას, ჩვენ თვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი და თემა და მნიშვნელოვანი ელემენტი შეზღუდვისა და რომლის მოხსნაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომაც ჩვენ ეს არ დაუკავშირებთ არც ერთ ეტაპს, რომელიც მთავრობის მხრიდან იქნა წარმოდგენილი ეკონომიკის გახსნის თვალსაზრისით და შეზღუდვების შემსუბუქების თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენ ამაზე ვფიქრობთ და ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ მიუხედავად იმისა თუ ეს რომელი ეტაპი იქნება, თუ ამის შესაძლებლობას და საშუალებას მოგცემს ეპიდვითარება ქვეყანაში. ბატონო ირაკლი, ასევე მინდა კითხოთ ანტიკრიზისულ გეგმაზე, იმიტომ რომ ოპონენტები უკმაყოფილება გამოიწვია ინფორმაციამ, რომ დარგობრივი სამინისტროები მიმდინარე კვირას წარმოადგენენ კონკრეტულ გეგმას, თუ როგორ მოხდება ამ დახმარებების გაცემა. როდის უნდა ველოდოთ უკვე იმ ფურცელზე ჩამოწერილი გეგმის რეალობად ქცევას, ანუ როდის უნდა ელოდონ ადამიანები, ის კონკრეტული ბენეფიციარები იმ დახმარებას, რომელიც პარასკევს დაანონსა მთავრობამ, იმიტომ რომ ოპონენტები მუდმივად გადაანაშაულებენ იმაში, რომ ხელისუფლება ახანგრძლივებს ხელოვნურად ამ პროცესს და მთელი ეს შეზღუდვები და საკარანტინო პერიოდი მათი მიზანია, რომ გახანგრძლივდეს არჩევნების პერიოდამდე. პოლიტიკური გუნდი ძალიან დიდი ხანია მუშაობს იმაზე, რომ ჩვენ ძალიან სწორი და მიზანმიმართული პაკეტი შეგვეთავაზებინა ჩვენი მოქალაქეებისთვისა და ჩვენი ბიზნესებისთვის, რათა მაქსიმალურად შეგვემცირებინა COVID-19-ის ზეგავლენა ეკონომიკურ მდგომარეობაზე ქვეყანაში. და მინდა გითხრათ, რომ ბევრმა დაუძრახა და ბევრმა გავაკრიტიკა იმაშიც, რომ აქამდე რატომ არ იყო ეს წარმოდგენილი. წარმოდგენილი არ იყო იმიტომ, რომ ჩვენ გქონდა ძალიან დიდი მუშაობა გასაწევი, როგორც ქვეყნის შიგნით, რათა დაგვეკოორდინირებინა და მოგვეზიდა ყველა არსებული შიდა რესურსი და რა თქმა უნდა, ასევე ჩვენ გვემუშავა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, საფინანსო ორგანიზაციებთან, რომელთანაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან წარმატებული და დადებითი მუშაობა წარიმართა, რამაც მოგცა იმის თქმის საშუალება, რომ საქართველოს პრაქტიკულად პირველია, რომელსაც აქვს რეალური გარანტირებული პაკეტი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენს ეკონომიკაში მოვახდინოთ ინიექცია და ჩვენს მოქალაქეებისთვის განვახორციელოთ სოციალური დახმარებები. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა თავის დროზეც, როდესაც ჩვენ დავიწყეთ COVID-19-თან ბრძოლა, მაშინვე განვაცხადეთ პირველი პაკეტი, პირველი ეტაპი სოციალურ-ეკონომიკური ღონისძიებებისა, რომელსაც სახელმწიფო გაატარებდა და ეს იყო ის პირველი ნაბიჯი, რომელსაც უნდა გაეჩინა საზოგადოებაშიც და ბიზნესშიც, მოლოდინი რომ სახელმწიფო ადეკვატურ და რეალურ მექანიზმს შეთავაზებდა საზოგადოებასაც და ბიზნესსაც, რომ გამკლავებოდა COVID-19. გეგმა, რომელიც წარმოდგენილი იქნა რამდენიმე დღის წინ, არის ძალიან მასშტაბიანი და არის გათვლილი როგორც სოციალურ ასპექტზე, ასევე ეკონომიკურ ასპექტზე და მე ვთვლი, რომ ძალიან ცოტა ვინმე და ნაკლებად თუ არსებობს ადამიანები, რომლებიც ამის კრიტიკას ახორციელებენ და რეალურ და სამართლიან კრიტიკას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და მინდა გითხრათ, რომ დახმარებები და სოციალური პაკეტი, რომელიც იქ არის გათვალისწინებული, არის ძალიან წონადი და დიდი იმ თლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს. რაც შეეხება კონკრეტიკას, ხვალ იქნება უახლოეს პერიოდში გეგმის ერთი ეტაპის დეტალური წარდგენა, ამაზე დეტალურად წარვადგენთ ინფორმაციას თუ ვინ, როგორ და რანაირად შეიძლება ისარგებლოს ყველა იმ ბენეფიტით და ყველა იმ სარგებლით, რომელიც წარმოდგენილია ჩვენი ეკონომიკური პროექტის მხრიდან და ასევე გაგრძელდება ამ კვირის განმავლობაში და შემდგომ კვირაშიც ყველა კონკრეტული საკითხის განმარტება ყველა სუბიექტისათვის, რომ მათ შეძლონ ისარგებლონ სრულად იმ შესაძლებლობებით, რომელსაც ეს გეგმა იძლევა. რა თქმა უნდა, იქნება კითხვები და ზუსტად ამ კითხვებისთვის ჩვენ მზად ვართ, რომ თითოეულმა უწყებამ დეტალურად გააცნოს საკუთარი დარგობრივი მიმართულების მიხედვით, ჯანდაცვის სამინისტრო და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ასევე სხვადასხვა სამინისტროები ისაუბრებენ ამ თემაზე, რათა ყველამ შეძლოს გამოიყენოს ყველა ის სიკეთე, რომელიც ამ პროგრამით არის გათვალისწინებული. ანუ ათლა დაიწყება მარტიდან და მაისში უკვე მოქალაქეები მიიღებენ დახმარებას? იქ იცით რა არის სხვადასხვა საფეხური, იქ იცით რომ რამდენიმე სხვადასხვა პაკეტია გათვალისწინებული სხვადასხვა სეგმენტისათვის, თითოეულ ამ სეგმენტისათვის გათვალისწინებულია კონკრეტული მოქმედება და კონკრეტული დახმარება და შესაბამისად ეს შეიძლება დროში ზუსტად ერთმანეთს არ დაემთხვეს, მაგრამ რა თქმა უნდა უკვე პროცესი მაისინა დაიწყო. ბატონო ირაკლი, ასევე საინტერესო არის ანტიკრიზისული ბიუჯეტი, იმიტომ რომ ასევე სვამენ ოპონენტები კითხვას, რატომ იგვიანებს საგანგებო ბიუჯეტის წარდგენა პარლამენტში? რა ეტაპზე არის ბიუჯეტზე მუშაობის პროცესი? მარტივი პასუხია, რომ ბიუჯეტს არ დაუგვიანია. ჩვენი ქვეყანაში არსებული კანონმდებლობის და შესაბამისად
ამის ვადები მაისში არის შესაძლებელი, ამიტომ ამაზე საუბარი და სპეკულირება არის აბსოლუტურად ზედმეტი. ის რომ ქვეყანას სჭირდება ანტიკრიზისული ბიუჯეტი, ამაზე ჩვენ დიდი ხანია საუბრობთ უკვე იმ პერიოდიდან, როდესაც პირველი სხდომები გაიმართა საკოორდინაციო საბჭოში და პირდაპირ მიმართეთ საზოგადოებას და უთხრით, რომ გათვლები და გაანგარიშებები, რომელიც გაკეთებულია 2020 წლის ბიუჯეტში, ვერ იქნება რელევანტური COVID-19-ის გამოწვევებიდან გამომდინარე და ჩვენ ანტიკრიზისულ ბიუჯეტს წარმოადგენთ პარლამენტში და ეს მოხდება იმ ვადებში, რაც არის კანონით გათვალისწინებული. დაახლოებით შეგიძლიათ გითხრათ, რა მიმართულებით მოხდება ხარჯების შემცირება? იცით რომ არის პრაქტიკულად შეუძლებელი ისეთი ტურისტული აქტივობების, ტურიზმის მხარდამჭერი აქტივობების განხორციელება, რომელიც უკვე აქამდეც უნდა განხორციელებულიყო და ასევე უნდა მომავალშიც გვეგმავდით, ეს პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება არსებული გარემოებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ხდება სახელმწიფო ორგანიზაციების და საბიუჯეტო სტრუქტურების ხარჯების ოპტიმიზაცია და ბევრი სხვა მუხლი, რომელიც არის მაქსიმალურად ადაპტირებული იმ გამოწვევებზე, რომელიც COVID-19-მა მოიტანა არა მარტო საქართველოსი, არამედ მთლიანად მსოფლიოსთვის. და ბოლოს, ბატონო ირაკლი, თუ ეპიდემიოლოგიური რისკები არ დამძიმდება და ასევე წინასწარი საპროგნოზო მაჩვენებლები, რომელიც იყო გათვლილი პიკის პერიოდისთვის, დაემთხვევა არსებულ რეალურ სურათს და ასევე არ გახდება საჭირო ამ 6 ეტაპიანი სქემის გათვალისწინებული ვადების გადახედვა. 23 მაისიდან საგანგებო მდგომარეობა მოიხსნება? მე მინდა გითხრათ ერთი რამ საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით. ჩვენ საგანგებო მდგომარეობის ვადები მოვითხოვეთ ზუსტად იმ გაანგარიშებით და იმ გათვლებით, რომელიც საშუალებას მოგცემდა, რომ სწორად დაგვეგეგმა როგორც COVID-19-თან ბრძოლა, როგორც სამედიცინო სფეროში, ასევე ეკონომიკის ნაწილში. მე არ მინდა არც არავინ დავაიმედო და არ მინდა არც არავინ დავამწუხრო იმით, რომ ან დაუსახელო კონკრეტული თარიღი, ან გამოურიცხო კონკრეტული თარიღი. ეს იქნება არასწორი ჩემის მხრიდან, ვინაიდან საგანგებო მდგომარეობა იქნება საჭირო, ვიდრე მანამ სანამ ეს ქვეყანა ებრძვის COVID-19-ს. თუმცა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ეტაპებს აქვს სხვადასხვა მოთხოვნები. ჩვენ ამაზე საუბარი შეგვიძლია უფრო მოგვიანებით, მაშინ როდესაც მიუახლოვდებით საგანგებო მდგომარეობის ამოწურვის ვადას. მადლობა პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ირაკლი ჩიქოვანი პასუხობდა მოამბის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.